20 დეკემბერს კავკასიის ტექნოლოგიების სკოლაში ტარდება პირველი ჰაკათონი საქართველოში, პირველი სტუდენტური ჰაკათონი საქართველოში. დარეგისტრირებულთა რაოდენობა გადაეჭრა ყველანაირ მოლოდინს, დარეგისტრირდა 50 გუნდი, რაც არის დაახლოებით 200-მდე მონაწილე ჰაკათონის. ჰაკათონთან შეიძლება უცებ სხვადასხვა ასოციაციები გაგუშტეს, მაგრამ რეალურად ჰაკათონი არის ერთგვარი ღონისძიება, 24 საათიანი ან 48 საათიანი, ამ შემთხვევაში 48 საათიანი, რომლის დროსაც უბრალოდ გუნდები მუშაობენ სხვადასხვა პროექტებზე, შეიძლება ეს იყოს ვებ აპლიკაცია, შეიძლება იყოს მობილური აპლიკაცია, შეიძლება იყოს უბრალოდ მექანიკური რამე რობოტი ან რაიმე ასეთი. ამ იდეებისთვის და იდეებზე სამუშაოდ გუნდებს აქვთ დაახლოებით 48 საათი. 48 საათის შემდეგ კი თვითონ ჟიური გამოავლენს გამარჯვებულს. ჰაკათონის თემი კონცეფცია და მთელი ხიბლი არის იმაში, რომ არაფრისგან 48 საათში სტრესის ქვეშ, მთელი მხიარულების ქვეშ, მთელი მუშაობის შედეგად შეგდია შენი იდეა გახადო გლობალური, გახვიდე საქართველოს გარეთ, გაცდე ყველანაირ საზღვარს, გაცდე ყველანაირ ფანტაზიას. ჩვენი პროექტი დაეხმარება ხალხს იმაში, რომ ნაკლები დრო დახარჯონ რიგში დგომაში, ეს იქნება თქვა ბანკებში თუ ნებისმიერ სხვა სახელმწიფო ორგანოში. ჩვენი პროექტის დასრულების შემდეგ მოხმარებულ საშუალება ექნება შევიდეს ვებგვერდზე, ან უბრალოდ მომიგური საშუალებით დაიკავოს ონლაინ რიგი ბანკში ან ნებისმიერ სხვა დაწესებულებაში. ამის შემდეგ უკვე სისტემა ითქმის, მას სავარაუდოდ რა დრო დაჭირდება მისი რიგის ნომრის მოსვლას და ეცოდინება დაახლოებით, რომ როდესაც მას მოუწევს უკვე უშუალოდ ოპერატორთან საუბარი. ეს როგორც ხედავთ, უკვე დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა, ვაპირებთ, რომ ამაღამ მთელი ღამე დავუთმოთ პროექტზე მუშაობას. ხვალ შუადღისას ალბათ უკვე მთელი უდგეს ნაწილი დასრულებული გვექნება და უკვე გადავალთ შელამაზებაზე პროექტის და პრეზენტაციის მომზადებას. საკმაოდ მზად ვართ, ჩემი აზრით არაფერი არ გვიშლის ხელს იმაში, რომ ამ ორი დღის განმავლობაში მოახერხოთ პროექტის დასრულება. ჩატარების იდეა გავუსტა რამდენიმე სტუდენტს, რომლის იდეის გაშემოც გაერთიანდნენ სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები. თუმცა მათი მუშაობის შედეგად შეიძლება თქვა, რომ შეიძლება საპრიზო ფონდი, რომელიც გამარჯვებულებისთვის იქნება დაწესებული. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება ჰაკათონმა მისცეს მონაწილეებს, ეს არის ის, რომ მათ შეუძლიათ რეალურად თავისი იდეა ჩაყვანონ საფუძველი და მიიყვანონ გარკვეულ ეტაპამდე. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის თავის ჯგუფთან ერთად, რომელიც აპირებს ამ იდეის განხორციელებას 48 საათის განმავლობაში, შეძლოს მათი დაგეგმილი მხარების ამბოსანი, რაც რეალურად მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის, და ასევე წარმოაჩინოს თავის შესაძლებლობები და გამოსცადოს ის შესაძლებლობები, რაც მას აქვს. შეიძლება წარმოადგენენ საქართველოს არსებულ სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლები, რომლებიც არიან უნივერსიტეტი, UGT, კავკასიის უნივერსიტეტი, ასევე სხვადასხვა კომპანიები, რომლებიც რეალურად დაინტერესებულები არიან ამ ჰაკათონში მონაწილე ახალგაზრდებით. და კრიტერიუმების შესახებ არის გარკვეული განსაზღვრული კრიტერიუმი, რომელიც შერჩეულია მათ გამოსავლით, ეს არის პროექტის იდეის განხორციელების საშუალება, მათ პრობლემებად ყველაზე რთული საკითხების გამოყენება, რომელიც მათ გამოიყენეს გადასხადასხვა, სხვადასხვა კრიტერიუმი, რომელიც რეალურად ხმის იმის შესაძლებლობას, რომ იდეა რეალურად ეხას განხორციელდება. საგეცაცა MIGT გუნდის ლიდერი და ჩვენი მთავარი იდეა, რომ შეშექმნათ ხელათმანი, რომელიც უფრო რეალისტურად გახდეს ჩვენს თამაშს.
ხალხთან იქ რომელიც დაგვეხმარება თამაშის დროს, უფრო რეალისტურად შევიგზავნოთ ყველა ის მოქმედება, რასაც ვაქ. თუმცა ჩვენ ამ საგანს ვეხებით, ხელი ავტომატურად აუზდება. ამიტომ ჩვენ ეს ყველაფერი ხელთათმა შავწიოთ, სენსორები და ყველაფერი და თუმცა ჩვენ კონტექსტ თამაშის დროს ჩვენი ხელი რასაც შეეხება, ავტომატურად გაჩერდეს მოძრაობისას. ჩვენი გუნდი შედგება 4 წევრისგან, ყველა განაწილებულია თავის საქმეების მიხედვით, გაერთიანებული ვართ ჩვენი სხვადასხვა პროფესიებით, მაგრამ ჩვენ დიდი ხანია ამით ვერთობით და ეს ჩვენი გართობა ჯერჯერობით ხოლმე და ნორმალში ვეცდებით უფრო კეთილზე გავხდეთ თამაში. თავი შეფასების კრიტერიუმი არის იდეის ღირებულება და არა უშუალოდ რეალიზაციის ხარისხი ან კონკრეტული ტექნოლოგია, თუმცა იმედით ვთქვა, რომ ძალიან მრავალფეროვანი ტექნოლოგიები არის წარმოჩენილი მრავალფეროვანი იდეებთან ერთად ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ძირითადად ფასდება მაინც პირველ რიგში იდეა და სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით ამ იდეის შესაფასებლად განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის პრაქტიკული მხარე, თვითონ აი ამ წარმოდგენილი იდეების რამდენი მისაღებია ან რამდენი განსხვავებული არის რეალურ ცხოვრებაში და რამდენად შეიძლება გამოყენებული იქნას მათი შემოთავაზე იდეების პროექტები ადამიანებისთვის რეალურად ცხოვრების გასამართლებლად და შემდგომ უკვე გარკვეულწილად ზემოქმედების პრეზენტაციის ხარისხი და შესრულების ხარისხი თვითონ ამ ნამუშევრების ზოგ შემთხვევაში იდეა არის წინალი, თუმცა ნამუშევარი საერთოდ არ აქვს წარმოდგენილი გუნდებს. ჩვენ მეგობრები ვაკეთებთ პროექტს, სადაც მთავარი იდეა არის შემდეგი. ძალიან ხშირად ხდება, რომ რაღაც საფეხბურთო მატჩი ან სპორტული მატჩი გაინტერესებს, მაგრამ არ გვხვდება, რომ ფალკონებთან მარათონს ამწუხებს. ჩვენი გადაწყვეტა იყო ასეთი, რომ მოხვდეს საშუალებას, რომ აეციოს წინასწარ ამ სასურველი ამ საინტერესო მატჩები და როცა ამ მატჩი რამე სურა მოხდება, ან მაგალითად დამოუკიდებელი გოლს გაიტანს სამანი ეს მოხდება, დავგზავნოთ მესიც და შევატყობინოთ რა მოხდა. ამ მთავარი იდეა არის, რომ ინტერნეტის გარეშე შეგვეძლება ნებისმიერ მოხმარებას მიეწოდოთ ინფორმაცია. და ნუ ინტერნეტი ფლობს სადღეს ასე მიშლის არაფერში, უბრალოდ შეიძლება იმასაც გამოადგეს, რომ ვთქვათ არავის არ უნდა წარამარა RFS-ის გვერდი და ნახოს რა მოხდა. გულახდება და გითხრათ, ამ პროექტს იმისთვის არ ვაკეთებ, რომ რაღაც ფულადი მოგება ნახო, ან კომერციულ ფაზაში. ამ პროექტის იდეა როცა დაემატა, უბრალოდ მეთითა მინდოდა, რომ ასეთი რაღაც ქონდა და მაგრამ ვეთითო, რომ ფაზაც შეიძლება გამოადგეს. და ამიტომ ვაკეთებ და მე ვფიქრე, რომ ბევრ ადამიანს, ვისაც მოუყვარი ამ პროექტზე, ბევრმა ადამიანმა გამოხატა დაინტერესება. ფიქრობ, რომ თუ მართლა გავაკეთებ ამას, ბევრთვის საინტერესო. გავიდა ლიგების მარტის ძალიან რთული იყო შერჩევა, იმიტომ რომ ყველა გუნდი მოსული იყო ძალიან საინტერესო იდეით, ყველა გუნდი იყენებდა რადიკალურად განსხვავებულ ტექნოლოგიებს, იყო აქ აპარატული პროექტებიც, იყო მხოლოდ პროგრამული პროექტებიც. ძალიან რთული იყო მართლაც საბოლოო ჯამში მიღება გადაწყვეტილების, მაგრამ რა თქმა უნდა ბოლოს და ბოლოს უნდა გამარჯვებულები და
იმედს ვიტოვებთ, რომ ისინი, ვინც დღეს დასახელებულ გამარჯვებულებად ერთის მხრივ ამ ყველაფერს სწორ მიმართულებას მისცემენ და იმ პროექტებს გამოვითარებენ კარგად და ჭკვიანურად. ჩვენი იდეა შეეხება რიგების პრობლემის აღმოფხვრას საქართველოში, კონკრეტულ დაწესებულებებში. იდეა არის შემდეგი: შევდივართ საიტზე, ვიჩავთ კონკრეტულ დაწესებულებას, კონკრეტულ ფილიალს და ვდგებით რიგში ონლაინ. შემდეგ სისტემა გეუბნება კონკრეტულ დროს, რამდენ დროში მოგვიწევს შენი რიგი და გვაძლევს ბილეთის ნომერს. ეს ბილეთი არ არის რეალური ბილეთი, ეს არის ვირტუალური ბილეთი და ადგილზე მისვლის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ეს ბილეთი განვაახლოთ, გავანადოთ და რაც ვიგი დავიკავოთ. ამ პროექტზე მუშაობდა 4 ადამიანი ორი განმავლობაში და ძალიან დიდი შემოჩარდა მასში. შედეგი დაგვიფასდა და შესაბამისად გამარჯვებას მოიპოვეთ. ვართ ძალიან გახარებულები და ძალიან გიხარია, რომ შემოდაგვიფასდა.